წმინდა თეოდორე სტუდიელი, კვირიაკესა მეხუთესა შვიდეულისასა კაცთმოყვარებისათვის ქრისტეს მეუფისა და სათნოდ წარმართებისათვის გონებისა გამოუთქმელთა მათ მიმართ დაბადებულთა მისთა შვენიერებისა. გვაკურთხენ მამაო. ძმანო და მამანო, მცირედ არიან მსმენელნი, რამეთუ ძმანი ვიეთნიმე წარვიდეს, გარნა ეგრეთცა დაღაცათუ ერთი ხოლო იყოს მსმენელ, არაჯერ არს უდებება სიტყვისაებრ უფლისა, ვითარ მეტ იხილეთ ნუ უკვე შეურაცხყოფთ ერთი მცირეთაა მათგანი, რამეთუ ანგელოსნი მათნი მარად ისხედვენ პირსა მამისა ჩემისა ზეცათასა. რამეთუ მოვიდა ძე კაცისა ცხოვრებად და მოძიებად წარწყმედულისა. ეჰა გამოუთქმელისა მის კაცთმოყვარებისა, რამეთუ მოვიდა მეუფე განდგომილისა მის მონისა სახითა მონისათა, რათა მონებისაგან განათავისუფლოს. მოვიდა ნათელი იგი, ჭეშმარიტი, ძიებად წარწყმედულისა მის დრაქმისა, რათა აღმოუწოდოს მას ბნელისა მისგან ცოდვათასა. აწ უკვე არაჯერ არსა ჩვენდაცა დაბალთა ამათ და უნდოთა მიმსგავსება სახიერისა მის კაცად კაცადისა თქვენისათვის და შრომა და სწავლა და თავად ისაცა სულისა დადება. ჰე ჭეშმარიტად ჯერ არს და ნეტარ თუმცა ვითა ვიქმენ ფრთოვან, რათამცა აღვფრინდი და განვისვენე თითოეულსა კრებულსა, რათამცა ვიხილენ იგინიცა და ვასწავლნე ჯეროვანი. ძმანო და შვილნო სასურველნო, უწყებაი თქვენი მნებავს რათა მარადის გული და გონება ჩვენი საქმეთათვის საღმრთოთა მღვიძარე იყოს და ფრთხილ და მტკიცე და ახოვან შრომათათვის მოღვაწებისათა და არა აქა და იქი შეცდომილ, ვითარცა ტყვე, ვითარცა იგი არა მოაკლდების ზღვასა წყალი და მშვინვასა ჰაერი. ეგრეთვე და უმეტეს ჩვენ და ჯერ არს რათა არცა ჩვენ მოგვაკლდეს გონება კეთილისა და განცდად მიუწვდომელსა მას უფსპულსა ღვთისა საკვირველებათასა, რათა ამათ შინ არა იქცეოდეს გონება, ვერღარა მოიცალოს ამავებათათვის სოფლისათა და შეთხვზად გულის სიტყვათა სიბოროტისათა. რამეთუ ვინაიდგან ბუნებით აქუ სამარადისო მძლავრებაი, ვერ ძალუც დაყუდებად, არამედ ვინაცა წარმართოთ უნებლიეთცა წარემართების, გინა თუ მარჯვენით, გინა თუ მარცხენით. ხოლო მარჯვენით კერძო რა წარემართოს, ძალუც დავითის თანა სიტყვათ ვითარმედ უფალო ნებითა შენითა ეც სიკეთესა ჩემსა ძალი. ხოლო მარცხენით რა მიდრკეს, შემდგომი იგი სიტყვაი მოეზავების, ვითარმედ გარე მიიქციე პირი შენი ჩემგან და მე შევძრწუნდი. რამეთუ გარე მიქცევა პირისა ღვთისა, არს ამაოთა გულის სიტყვათა წურთა და შეძრწუნვება წარმწყმედელ სულისა არს ბოროტისათვის მოცალება. ამისთვის ვისწრაფოთ, რათა ყოვლადვე კეთილთა ხილვათა განიცდიდეს იგი და მარჯვენით კერძოი წარემართებოდეს. ხოლო რაი არიან ხილვანი იგი საღმრთონი, ესე იგი არს ანგელოზთა ძალნი და კრებულნი ზეცისანი და მუნი იგი გამოუთქმელი და მიუწვდომელი შვენიერება მოციქულთა, წინასწარმეტყველთა, მოწამეთა და ყოველთა მართალთა და ბრწყინვალენი იგი და ელვარენი ტალავარნი თვით ესე სივრცე ცისა და მცხინვარება მზისა და ნათელი მთოვარისა და განწყობანი ვარსკვლავთანი და სხვა რაოდენი არს ხილული ცასა ქვეშე. არცა თუ რათა მათ შინა დაშთებოდეს იგი, არამედ რათა მათ მიერ ყოველთა დაბადებულთა შემოქმედსა ღმერთსა იხილვიდეს და დაიცვა სიკეთეი თვისი განუხრწნელად. და შვენიერება ითვისი განურყვნელად, რამეთუ ჭეშმარიტად შემამკვნენ ჩვენ, ყოვლადძლიერო ღმერთო, პირველად სამოთხესა შინა ხატებისა და მსგავსებისა შენისა პატივითა. და კვალად რაჟამს ურჩებისა მიერ დავაბნელენით და შევამღვრიენით თავნი თვისნი, კვალადცა განგვაშვენენ ჩვენ მადლითა მეორედ შობისათა და განახლებითა სულისა წმიდისათა, რომელი იგი მდიდრად მოჰფინე ჩვენ ზედა იესო ქრისტეს მიერ მაცხოვრისა ჩვენისა და მერმეცა უხმარ რა ვიქმნენით ცოდვითა, მესამედ შემამკვენ ჩვენ მონაზონებისა აღთქმითა და სიწმინდისა ცხოვრებითა და მოგვიტევენ ყოველნი ცოდვანი ჩვენი და ახოცენ ხელით წერილი უსჯულოებათა ჩვენთანი. სწორადვე ნათლისღებისა ჯვარშემოსილითა მით ცხოვრებითა და სილტოლითა სოფლისათა. ამიერითგან ეგენ სულნი ჩვენი სიკეთესა ზედა თვისა, რათა ღირს იქმნეს სმენა ხმისა მის ვითარმედ. ყოვლითურ ჩვენიერ ხარ მოყვასო ჩემო და ბიწი არა არ შენ თანა. ხოლო უკვე თუ რაიმე შეეხოს ბიწი, ვინაიდგან ქცეულებასა შინა ვართ და ვერვინ იკატროს ვითარმედ აქ უსგული წმინდაი, ანუ თუ ვითარმედ წმინდა არს ბრალთაგან, არამედ ცრემლთა მიერ წმინდა ვიქმნეთ, ვითარმედ იტყვის: გამბანო მე და უფრო ის თოვლისა განვსპეტაკნე და კვალად განიბანენით, განიწმინდენით და მოისპეთ უკეთურებაი სულთაგან თქვენთა. და ნეტარ არს, რომელი დღითი დღე ესრედ განიწმენდდეს თავსა თვისა, რათა განხსნილიყოს ყოვლისავე სიყვარულისაგან საწუთოისა და ღმერთი ხოლო მოეგოს სიყვარულად, სურვილად და ტრფიალებად. რათა დღითი დღე მოელოდეს სიკვდილსა და სწადოდეს მისვლაი უფლისა თვისისა. რამეთუ მოიწიოს უეჭველად და მიგვეხადოს ჩვენცა ნაცვალი იგი თანანადები ბუნებისა ჩვენისა. არამედ თუმცა ხოლო სიწმინდით და თუმცა ხოლო სიმართლით, რათა პატიოსან და საწადელ იყვნენ ნაწილნი ჩვენი წინაშე მხილველთა და მგალობელთა, ვითარცა ჭურნი რჩეულნი, ვითარცა საჭურველნი სიმართლისანი, ვითარცა აღმასრულებელნი მცნებათანი, ხოლო სული ჩვენი წმინდათა ანგელოზთა მიერ წარიყვანენ ცხოვრებასა მას საუკუნესა ქრისტე იესოს მიერ უფლისა ჩვენისა, რომლისა თანა მამასა ჩვენის დიდება, პატივი და თაყვანისცემა სულით წმინდითურთ აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.